როგორ ხართ მეგობრებო, 31 დეკემბერი დადგა 2024 წლის 31 დეკემბერი დადგა. ხო და ეხა ბოლო ვიდეოს 2024 წლისთვის უკვე ბოლო ვიდეოს ვდებ, ეხლა იქნება ვისაუბრებთ მატრიცაზე. ძალიან სერიოზული მასალები გადავიღე. Просто დავბეჭდე, სერიოზული მასალები დავბეჭდე. ზოგ მასალებს ერთმანეთთან ვაერთებ, ზოგს მევწერ, ზოგს ვთარგმნი. საბოლოო ჯამში იმდენი მასალა მაქვს დასაწერი, რომ თუ მოვაბი თავი და კარგად გამოვიდა, აუცილებლად გამოვცემ წიგნს მატრიცასთან დაკავშირებით, სახელწოდებით მე დავტოვე მატრიცა და იქნება მატრიცაზე საუბარი. ხო და ახლა პირველ რიგში სანამ ამას წავიკითხავ ტექსტს, ეხლა გეტყვით რომ ეს ტექსტები რასაც ვკითხულობთ, შემდგომ აუცილებლად ვიმსჯელებთ და განვიხილავთ. ეხლა უბრალოდ წავიკითხავ, რასაც წავიკითხავ, ყველა სიტყვას კარგად მოусმინეთ. რა მონაკვეთებსაც ვერ გაიგებთ, აი ხა ესეთი დავალება გაქვთ, რა მონაკვეთებსაც ვერ გაიგებთ, თავიდან მოусმინეთ მე ან ყურსასმენში ან დაკვირვებით, ანუ გულისყურით ჭირდება ამას მოსმენა რა. და თუ რაიმე შეკითხვები გექნებათ, ამოიწერეთ შეკითხვა და მე ლაივებში TikTok-ზე რო გავალ, იქ მე დამისვით შეკითხვა რა. და განვიხილოთ, მაგრამ იმის თქმა მინდა რომ ეს თემები ინფორმაციულადაც უნდა გავშალო და უნდა გავშალო ყველანაირად რა და ასევე და ბევრი სხვა მასალას დაემატება, მოკლედ ამ თემებს გავივლით კარგად დეტალურად და აი შემიძლია ვთქვა რომ აი ეს საკითხები, ეს მატრიცასთან დაკავშირებული საკითხები რაც არის, მე არ ვიცი რასაც ვაპირებ კიდე გამოვცე ესე ვთქვა ვიდეოები დავდო, აი ამ ტიპის მასალები მე არ ამგონია საქართველოში ვინმეს ჰქონდეს. და ის განხილვები და განმარტებები რაც მე მაქვს და მექნება. და ძალიან მაგარი საინტერესო თემა მართლა რა. ანუ როგორ ჩვენი რეალობა და ჩვენი ცხოვრება როგორ მუშაობს რა. აი ამ ვიდეოს ქვია ჩვენ ვცხოვრობთ მულტივერსში და ბიორობოტებზეც იქნება ნაწილობრივ საუბარი და მე გავშლით მოკლედ ამ თემას და ეხლა წინასწარ ვიტყვი იმას რომ ეს ზოგადად ჩვენი რელიგიიდან გადახვევას არ ნიშნავს საერთოდ პირიქით ჩვენ რელიგიაში, ბიბლიაში სულ ამაზეა საუბარი, უბრალოდ იქ სხვა ტერმინებით არის. მაგასაც გავივლით და განვიხილავთ. პლუს აქ ბუდიზმი და რაღაც საკითხებია, ანუ სხვა რელიგიებთან რაღაცა დეტალების შედარება, როდესაც ხდება და პარალელის გავლება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ზოგი ანუ ისეთ სულელურ კითხვებს მისვამს ხოლმე ლაივებში, რომ არ ვიცი, ღმერთის წამსო და ეგეთ რაღაცებს მეკითხებიან. ანუ საერთოდ რა დონის ინფორმაციას ვდებ, ზოგი ვერ იაზრებს რა და რაღაცა ჩემს, იმიტომ რომ აქ ზუსტად ეგ წერია, ჩემს პირად სარწმუნოების საკითხებზე გადმოდიან. ჩვეულებრივად ჩვენ ვართ მართლმადიდებლები ვართ, მაგრამ უბრალოდ ეს არის ჩვენი მართლმადიდებლობაში ამას მატრიცას ჩვენ რასაც ვუძახით, ამას ქვია ამა ქვეყნის სული. პატერიკებში და წმინდა მამათა ცხოვრებაში ამას უწოდებენ ამა ქვეყნის სულს. ანუ თანამედროვე ენაზე ქვია მატრიცა. უბრალოდ ეს თანამედროვე ტერმინოლოგიით უკეთესად განიმარტება და ჩათვალეთ რომ ეს არის თანამედროვე ფილოსოფია ჩვენი ცხოვრების შესახებ რა. რა როგორ მუშაობს და როდესაც პარალელებს ვავლებთ რაღაცა საკითხთან დაკავშირებით სხვადასხვა რელიგიებზე, ეს არ ნიშნავს რომ იმ რელიგიების წარმომადგენლები ვართ ხალხო. ესეთი ელემენტარული უნდა ესმოდეს ადამიანს, მაგრამ იქნა გამომდინარე რომ ზოგიერთი ისეთი გაუნათლებელია, რომ აი წარმოდგენა შეუძლებელია. 25-30 წლის მამაკაცები არიან ისეთი მენტალურ მდგომარეობაში, აი ესეთ კითხვებს სვამენ რა, რომ შენო ღმერთის არ აქვს წამსვა, ანუ ჭკვიდან ვიჭრები ხოლმე, ესე იგი წყობიდან გამოვდივარ რა, რომ ესეთ კითხვას რო სვავ ადამიანი რას ყვება და რა კითხვას სვამენ, ნუ მოკლედ სიგიჟია რა. მოკლედ ახლა წავიკითხოთ დანარჩენ მე განვიხილოთ. ჩვენ ცხოვრობთ მულტივერსში. მულტივარიანტების სამყაროში. ნებისმიერი შენი ნაბიჯი ამ სამყაროში უკვე გაწერილია. შენ გაქვს ვარიანტთა დიდი რაოდენობა, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებ. შესაბამისად, შენ შემდგომ გაწერილი სცენარით იმოქმედებ. ანუ აქ ერთი უნდა ვთქვათ, რომ ესე იგი, ზოგადად პატარა განმარტება უნდა გავაკეთო აუცილებლად. აი, ნახეთ რაზე არის საუბარი, აი, როდესაც ამბობენ ხოლმე, რომ ხშირად ისმის კითხვა და აი, მამაოებს ეკითხებიან ხოლმე ქადაგებაში, რომ ანუ ადამიანს აქვს თუ არა ბედისწერა. აი, ზუსტად ამას ეხება ეს რა. და ბედისწერა არსებობს თუ არა. ამაზე პასუხი, ზოგადად ყველაფერზე პასუხი თვითონ ამ
ცოტა მავიწყდება ხოლმე რაღაც ტერმინები. ხო, პარადოქსის კანონი. პარადოქსის კანონიდან გამომდინარე, ყველა კითხვაზე პასუხი არსებობს ორნაირი. კიც და არაც. აქაც ბედისწერა არსებობს, ადამიანს აქვს გაწერილი თუ არა ბედისწერა. ამაზე არსებობს ორნაირი პასუხი ასევე, კიც და არაც. ანუ რელიგიურად, ანუ ჩვენ მართლმადიდებლური სწავლებიდან გამომდინარე, ამაზე პასუხი არის, რომ ადამიანს ბედისწერა არ არის გაწერილი, იმიტომ რომ ადამიანს აქვს თავისუფალი ნება, ანუ ამაზე პასუხი არის არა, ჩვენი რელიგიის მიხედვით, მაგრამ მატრიცის აი ამ საკითხების მიხედვით ამაზე პასუხი არის კი, რომ ანუ ადამიანის ბედისწერა წინასწარ გაწერილია. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ადამიანის ბედისწერა წინასწარ გაწერილია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანის ბედისწერა მხოლოდ ერთი ბედისწერაა გაწერილი. აი აქ არის საუბარი გაწერილი სცენარი, ვარიანტთა დიდი რაოდენობა, ვარიანტთა მოდელების დიდი რაოდენობა. სინამდვილეში შენი ბედისწერა გაწერილია, უბრალოდ ეს ბედისწერა, ანუ ვარიანტთა მოდელები, აი ვარიანტთა დიდი, ეს არის უბრალოდ რაოდენობა არის დიდი, მილიარდობით. შენი ბედისწერა გაწერილია, ანუ გზაზე რომ მიდიხარ, ეს გზა იყოფა არა ორად, არამედ მილიარდნაირად რა. აი გზა რო ორად იყოფა, მარცხნივ წახვიდე თუ მარჯვნივ, სინამდვილეში აი ეს არის ზუსტად ვარიანტთა მოდელები და გაწერილი სცენარები, ანუ შენ ბედისწერის წინასწარ გაწერილი სცენარები, უბრალოდ ანუ შენ წინასწარ გაწერილი ბედისწერა თან არ გაქვს და თან გაქვს, ანუ არ გაქვს ისე რომ შეზღუდული ხარ რაღაცაში და გაქვს იმ კუთხით რომ შენ გაქვს, მაგრამ არა ერთი, არამედ მილიარდი, ну სიტყვაზე ვთქვათ, ანუ ძალიან დიდი რაოდენობა. ანუ გზა რო იყოფა ორად კი არ იყოფა, მილიარდად იყოფა. ანუ ეს გზა იყოფა მილიარდ განტოტებად. მილიარდ ნახევრად, მილიონ ნახევრად, რამდენად, ანუ ეს მრავლობით გულისხმობთ რა. ანუ აი უსასრულო რაოდენობაა, აი ქცევის ასე თქვა ბოდიში ვარიანტთა მოდელს რა. ხო და ანუ აი ამაში ეს უნდა ვიცოდეთ, რომ კი ბედისწერა გაწერილია და თან არ არის გაწერილი, ანუ მაგრამ რაც არის გაწერილი არა ერთი, არამედ მილიარდი ვარიანტია და ამ ყველაფრიდან შენ ირჩევ რა რომელი ესე შენს მულტივერსში რომელი ვარიანტთა მოდელი აირჩიო და რომელი ქცევის მოდელი აირჩიო, რა მიმართულებით წახვიდე რა. ანუ ეს არის დიდი ლაბირინთი, უბრალოდ შენ თავისუფალი ნება გაქვს ამ ლაბირინთში როგორი მოძრაო რა. ეს კიდევ წავიკითხო და გავაგზავნე. ნებისმიერ შენ ნაბიჯი ამ სამყაროში უკვე გაწერილია, შენ გაქვს ვარიანტთა დიდი რაოდენობა, რომელიც დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ გადაწყვეტილებას მიიღებ, შესაბამისად შენ შემდგომ გაწერილი სცენარით იმოქმედებ. მაგალითად, ხვალ შენ გაქვს რაიმე ინტერვიუ და შენ შეგიძლია ამ ინტერვიუმდე ყავის დასალევად წახვიდე, მაგრამ ყავის დალევის გამო დააგვიანებ ინტერვიუს და შეიძლება ამის გამო ეს ინტერვიუ ჩაგივარდეს. შენ შეგიძლია აირჩიო და ამ შეხვედრაზე მანქანით წახვიდე, მაგრამ შენ მოხვდები საცობში და ეს საცობი შენ ამოგწევს მთელ ენერგიას და ინტერვიუზე უკვე გაღიზიანებული მიხვალ, რაც შენს თანამოსაუბრეს ფესვებშივე არ მოეწონება. შენ ამით მიიღებ ნეგატიურ გამოცდილებას. ასევე შეგიძლია ავტობუსით წახვიდე, ადრე მიხვიდე, დრო იქონიო მოდუნებისა და კონცენტრირებისათვის და ამით იდეალურად ჩაატარო საქმიანი შეხვედრა. ყველა ეს ვარიანტი ჩვენს რეალობაში უკვე არსებობს, მაგრამ მხოლოდ შენზეა დამოკიდებული, რომელ სცენარს აირჩევ. სინამდვილეში ამ არჩევნის ვარიანტები უზარმაზარი რაოდენობისაა. ეს გახლავთ პირველი ვარიანტი. მეორე მთავარი ფიშკა ამ ყველაფრის არის ის, რომ შენ წარმოადგენ შენი სამყაროს ერთ-ერთ დამკვირვებელს და ყველაფერი შენს გარშემო ეს არის შენი შინაგანი მდგომარეობის სარკისებური ანარეკლი. ყველა ადამიანი შენს გარშემო, რომლებიც შენ გხედავენ, რომლებთანაც და როგორც ურთიერთობ ან დიალოგს აწარმოებ, ეს ხაზს უსვამს შენს შინაგან მდგომარეობას. ამ ყველაფრის დამტკიცება საკუთარი პრაქტიკების ჩატარებით შეგიძლია. უნდა დააკვირდე მსგავს პროცესებს ცხოვრებაში. მეორე საკითხი ხა. მსოფლიოში პრაქტიკულად ცოცხალი ადამიანები აღარ დარჩნენ. აი მაგალითად მე როგორ ვარჩევ ერთმანეთისგან ცოცხალ ადამიანს ბოტისგან. რეალური და ცოცხალი ადამიანი იგივე მოთამაშე არასდროს არ დაინტერესდება სხვა ადამიანის ცხოვრებით. ის მხოლოდ საკუთარი ცხოვრების შენებით არის დაკავებული. მას გააჩნია შეკითხვები, როგორ არის მოწყობილი სამყარო, რას აკეთებს იგი სწორად ან არასწორად. აი ბოტები კი მუდამ ცდილობენ თავიანთი იდიოტური რჩევებით შეიჭრან სხვის პირად სივრცეში. ისინი ცდილობენ საკუთარი მნიშვნელობის მოძებნას ამ სამყაროში და უნდათ რომ თავიანთი მნიშვნელობა დაამტკიცონ გარკვეული არაადეკვატური გამოხედვებით. აი გაივლის ისეთნაირად და გამოგხედავს რომ თითქოს და
ამით ის აცხადებს, რომ მეც ასევე დამკვირვებელი ვარო. მეც ვაკვირდები და შენ ასე და ასე გჭირდება, რომ მოიქცეო. და ამას აკეთებენ იმის გამო, რომ ზუსტად საკუთარი მნიშვნელობა დაამტკიცონ ამ ცხოვრებაში, რადგანაც სხვა მხრივ მათი ფუნქციები არ გააჩნიათ. აი, ცოცხალ ადამიანს კი მსგავსი რამები არ სჭირდება. ის თავისთავად მნიშვნელოვანი ადამიანია. ის თავისი ცხოვრებით არის დაკავებული და მისი მთავარი ამოცანა ის არის, რომ საკუთარი ცხოვრება გაარკვიოს და განაქიქოს და არა სხვისი. ასე რომ მსგავსი ტიპის პერსონაჟებს მე ძალიან მარტივად აღვიქვავ და უკვე ნაკლებად ვბრაზდები, რადგან წინასწარ ვიცი ბოტი რა ტიპის დიალოგის გაბმას დამიწყებს. უბრალოდ მათ ეს არ ესმით. აი, წაღა რა ვთქვი რა, ანუ რას ვლაპარაკობ, რამხელა სიღრმეებზე ვლაპარაკობ და შენო ისა ხარ ათეისტი ხარ, მე მგონიო, ანუ ბოტია ადამიანს ესეთ შეკითხვას დასვავს ესეთი ინფორმაციის მოსმენის შემდგომ, ესე იგი საერთოდ ესე იგი აი ესე კედელი აქვს შუბლზე აფარებული და არაფერი არ შეძდის გონებში. ბოტია ჩვეულებრივად რა. მესამე, სამყარო რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, იმაზე ბევრად მეტია ვიდრე მატერიალური რეალობა. ეს გახლავთ მატრიცა, ილუზორული სამყარო, სანსარის ბორბლის მსგავსად, სადაც ჩვენ მოვლენების, ფიქრებისა და ტანჯვის უსასრულო წრეებში ვართ დატყვევებულები. როგორც ბუდიზმში მატრიცა არ გვაძლევს საშუალებას, რომ მას თავი დავაღწიოთ, იქამდე სანამ გარკვეულ გაკვეთილებს არ გავივლით. როგორ ვიპოვოთ გასასვლელი და როგორი გაკვეთილები უნდა შევისწავლოთ იმისთვის, რათა ეს მოჯადებული წრე გავარღვიოთ. სანსარა ბუდიზმში ეს არის აღორძინებისა და ტანჯვის წრე, რომლისგანაც გათავისუფლება მხოლოდ გასხივოსნების პრაქტიკებით შეგვიძლია. მატრიცა თავისი არსით იმავე კონცეფციას წარმოადგენს. მას ჩვენ ტყვეებად ვყავართ აყვანილები და გვაიძულებს ისევ და ისევ ერთსა და იმავე მოქმედებების გაკეთებას და მუდამ ერთმანეთის მსგავს პრობლემებთან შეჭიდებას. ჩვენ აქ ვიმყოფებით იმისათვის, რომ რათა გავიგოთ ამ სამყაროს აზრი, გავიაროთ გარკვეული ტიპის განსაცდელები და გაკვეთილები. როგორც სანსარა, ასევე მატრიცაც იმართება ისეთი ძალების მიერ, რომლებსაც არ სურთ ჩვენი გამოღვიძება. ბუდიზმში ამას ეწოდება მარა, რომელიც მართავს სანსარას. დემონი, რომელსაც უჭირავს ცნობიერებები, რაღაც ილუზიებში ხავს დატყვევებული. მატრიცაში ან კიდევ ბიბლიაში ამას ეშმაკი ეწოდება. ეშმაკი ეს არის ილუზორული რეალობის სისტემის მმართველი და განმკარგველი გარკვეული დაბრკოლებების შემქმნელი სიმართლის გასაგებად. მატრიცაში ნებისმიერ ჩვენგანი გარკვეულ დავალებებს ვეჯახებით, რომლებიც ჩვენ დაუსრულებლად გვეჩვენება. ჩვენ შეგვიძლია გავიაროთ ერთნაირი სიტუაციები ისევ და ისევ, იმის გაგების გარეშე თუ რატომ ხდება ეს ასე. ეს როგორც დეჟავიუ ისეა, სადაც ცხოვრება მეორდება ერთი და იმავე სცენარებით. იქამდე სანამ ჩვენ სიღრმეების დანახვას არ შევძლებთ, ყოველი შეხვედრა ჩვენი ცხოვრების ყოველი სირთულე ეს უბრალოდ შემთხვევითობა არ არის. ეს თამაშის ნაწილია, რომელიც გვაკავებს იმ ეტაპზე, სანამ ამ გაკვეთილს კარგად არ გავივლით. როგორ გავიარეთ თუ არა ამ ტიპის განსაცდელი თუ დავალება და ვართ თუ არა შემდგომ ეტაპზე გადასასვლელად? პასუხი მარტივია. როდესაც შენ შეწყვეტ სცენარზე რეაგირებას ისე როგორც ამას უწინ აკეთებდი, მაგალითად ანალოგიურ სიტუაციაში შენ წყვეტ იმავე სცენარზე გაღიზიანებით, ტკივილით, ბრაზით ან შიშით რეაქციას, ეს იმაზე მეტყველებს, რომ შენ უკვე ახლოს ხარ ამ წრიდან გასასვლელთან. იმისათვის რომ გათავისუფლდე მატრიციდან და სანსარის წრიდან აუცილებელია მთავარი რამის გაგება. ჩვენს მართვას ახერხებენ ილუზიებით. იქამდე სანამ ჩვენ ვაძლევთ ამის უფლებას, ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ყველა შიში, ეჭვი და ტანჯვა ეს არის განსაცდელის მოცემულობა იმისთვის, რომ ჩვენ გავხდეთ ძლიერები. თავისუფლების გზა გადის იმის გაცნობიერებაზე, რომ შენი რეალობა ეს შენი პირადი პროგრამების კრებულია. ეს გვეხმარება იმაში, რომ მის უკან დავინახოთ ნამდვილი რეალობა. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი დავალებების გაგებისა და გასასვლელის გაცდენისთვის, გაუმჯობესების გზითა და ღმერთთან კავშირით. ღმერთი ეხმარება მათ, ვინც თავისუფლებისკენ ისწრაფვის და ცხოვრების ყველა მომენტში ის გვიგზავნის განსაზღვრულ ნიშნებს, მაგრამ ხედავთ კი მათ ჩვენ ყოველთვის, თუ კი შენ შეგიძლია რომ ილუზიების მიღმა ხედავდე, მაშინ შენ შეძლებ მატრიცის ამ მოჯადებული წრის გარღვევას.
მატრიცა სანსარას ძალიან გავს, ის გვაჩერებს თავისთან იმ დრომდე, სანამ ჩვენ არ შევიცნობთ ჩვენს თავებს და თუ კი შენ ყველა გამოცდას გაივლი, შენ გელოდება გათავისუფლება. კვანტური ფიზიკა და რეალობის ბუნება. მაგია ეს კვანტური ფიზიკაა. რეალობა იმყოფება ერთდროულად ყველა შესაძლო მდგომარეობაში და ზუსტად დამკვირვებელია, რომელიც უყურებს ამ უფორმო რეალობას და შობს მას. აი, მაგალითად რაზე იყო პატარა განმარტება კიდე? ანუ წევა უბრალოდ ჩამონათვალი იყო, ავტობუსით წახვიდე, ტაქსით წახვიდე, ვერტფრენით გადაფრინდე, ფეხით წახვიდე, ველოსიპედით წახვიდე. აი ეს, ნახე, რეალობა იმყოფება ერთდროულად ყველა შესაძლო მდგომარეობაში. ანუ ეს არის სხვადასხვა, ანუ ეს არის ყველა შესაძლო მდგომარეობის რეალობები. ანუ რეალობა იმყოფება ყველა შესაძლო მდგომარეობაში. ანუ ეს ავტობუსის შესაძლო მდგომარეობაში, ველოსიპედის წასვლის შესაძლო მდგომარეობაში, ამაში. შენ ხარ დამკვირვებელი, რომელიმე გზას როდესაც ირჩევ, ეს გზა, ესე ვთქვათ, ცოცხლდება. ანუ შენ აცოცხლებ მატერიალურ სამყაროს. აი ამ გზაზე, როდესაც შენ ხარ დამკვირვებელი. აი ეს იგულისხმება რა. მაგრამ აი ეხლა კვანტურ ფიზიკაზე ვიტყვით, იქ ნანო ნაწილაკები როგორ მდგომარეობებშია, მაგრამ შენ რომელ გზასაც აირჩევ, იქ ნანო ნაწილაკები უკვე სხვა მდგომარეობაში გადადიან. ანუ შენ ხარ დამკვირვებელი და აცოცხლებ ამ რეალობას კიდევ უფრო სხვანაირად, მაგრამ ისედაც ცოცხალია. ანუ ესენი არის ცალკე კიდე პატარა მულტივერსებია რა. რეალობა იმყოფება ერთდროულად ყველა შესაძლო მდგომარეობაში და ზუსტად დამკვირვებელია, რომელიც უყურებს ამ უფორმო რეალობას და შობს მას. აი რაც წეგან თქვი. შობს, ანუ შენ ბადებ რეალობას რა. ამ უფორმო რეალობას და ბადებ უფრო მეტ რეალობას რა. სინათლე ერთდროულად ნაწილაკიცაა და ტალღაც. ეს გახლავთ სინათლის კორპუსკულარული ტალღის თეორია. ამას სკოლაში ფიზიკაში ასწავლიან. ვთქვათ, არის რაიმე დაბრკოლება. ტალღამ შეიძლება მას გვერდი აუაროს, გაიღუნოს, ხოლო ფოტონი მიფრინავს პირდაპირ მიმართულებით და რა არის სინათლე, ტალღა თუ ნაწილაკი, ხოლო დამკვირვებელი განსაზღვრავს ეს რა იქნება. როცა კი დამკვირვებელი უყურებს ნაწილაკს, ის ხდება ნაწილაკი და მიფრინავს პირდაპირ, ხოლო როდესაც დამკვირვებელი მიტრიალდება, სინათლე იქცევა ტალღად. მაგია ეს კვანტური ფიზიკაა და იგი ისწავლება სკოლებსა და უნივერსიტეტებში. დავუბრუნდეთ დაო დეძინის ციტატას. ეს არის საკაცობრიო დონის ციტატა. დაო, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს, არ არის ნამდვილი დაო. რეალობის ბუნების გამოხატვა შეუძლებელია. როგორც კი იგი გამოვლინდება, ის წყვეტს ჭეშმარიტ ბუნებას. ამას მომავალში განვიხილავთ. მატრიცის ხაფანგი გამოღვიძებულთათვის. ტანჯვისა და შიშის ენერგია იმდენად ძლიერია, რომ მისით სამყაროს გამოკვებაა შესაძლებელი. არის იმაში აზრი, რომ ადამიანს არ მიეცეს საშუალება, რადგან გაბედნიერებული ადამიანი წყვეტს სამყაროს დამომუხტავ ელემენტად ყოფნას, რომელიც ენერგიას გასცემდა. და რაც უფრო მეტად იტანჯება ადამიანი, მით უფრო მეტ ენერგიას გამოყოფს. რაც ნაკლები ენერგია აქვს, მით უფრო ნაკლებად საშიშია ის სისტემისთვის. ბედნიერი ადამიანი სავსე ენერგიით შემოქმედი ადამიანია და თლიანი სისტემისთვის ხდება საშიში. საშიშია მატრიცისთვის. ამიტომაცაა, რომ ასე რთულია ამ სამყაროში იყო ბედნიერი. ამ საკითხში მოწინავე ადამიანები, რომლებიც ამ კითხვაში გარკვევაზე მუშაობენ და ასევე თლიანად ეფექტურად იციან, რომ რაც უფრო დატუმბული ხარ, მით უფრო მეტად დაგიფარავენ, გამოდის, რომ რაც უფრო მდგრადი ხარ ნეგატივის მიმართ, მით უფრო მეტ პროვოცირებასა და გამოცდებს გიწყობენ. იმისათვის, რომ გაიძულონ და გამუშაონ როგორც უბრალო დამუხტული ელემენტი. ამისათვის ხდება საჭირო რაოდენობით გამოიყოს ტანჯვა. თუ არა და შენ მაშინ მტერი ხარ და შენთან აუცილებლად იბრძოლებენ. და ადამიანი რაც უფრო პოზიტიური და სტაბილურია, მით უფრო ძლიერად ურტყავს მას ცხოვრება. საიდუმლო იმაში მდგომარეობს, რომ თუ კი ადამიანს არ უნდა რომ ტანჯვის ენერგია გამოყოს, მაშინ მას შეუძლია ამისი კონტროლი და ამაში მას ეხმარება თავისუფალი ნება და არჩევნის უფლება. ეს ერთადერთია, რაშიც ადამიანი თავისუფალია, ხოლო თუ კი ის არ იტანჯება, მისგან არც არაფრის აღებაა შესაძლებელი. მასთან რჩება მისი პირადი ძალა, რომლითაც შესაძლებელი ხდება შექმნას ნებისმიერი რამ, რაც მას მოუნდება. სრულიად არ რეაგირებდეს არაფერზე ადამიანი, ეს შეუძლებელია, რადგან ჩვენ ხომ ცოცხლები ვართ.
საჭიროა რომ პირველივე რეაქცია გაკეთდეს, რის შემდეგაც ხელში აიღებ მთელი განწყობის კონტროლს. ამ მოტყუებას მატრიცა დაბნეულობაში შეჰყავს, რომ სათყვარა გადაყლაპულია. ამასობაში კაუჭი ამოღებულია და მისი მოზიდვა აღარ გამოვა. რა თქმა უნდა, თეორია ბევრად იოლია, ვიდრე პრაქტიკა, მაგრამ ეს ამად ღირს. არაფერი არ არის ენერგიაზე ძვირფასი. არ დაიწყებ ენერგიის მიცემას, მაშინ შენ შეძლებ შექმნა საკუთარი რეალობა შენივე შეხედულებისამებრ. რატომ არ გვასწავლიან სკოლაში ჩვენი შესაძლებლობების შესახებ, თუ როგორ შევქმნათ რეალობა? ჩვენგან რატომ მალავენ ამ ინფორმაციას, რომ ჩვენ სულიერი არსებები ვართ? მე აგიხსნი შენ სიმართლეს. საქმე იმაში მდგომარეობს, რომ საზოგადოებაში როგორც მატრიცაა, არავის არ უნდა რომ შენ იცოდე სინამდვილეში ვინ ხარ და რას წარმოადგენ, რომ შენ შეგიძლია შენი საკუთარი რეალობის შექმნა, ხორცი შეასხა შენს ოცნებებს, არავის არ უნდა რომ იცოდე საკვები, რომელსაც შენ მიირთმევ, შენი განკურნება შეუძლია, ან კიდევ საპირისპიროდ, შენი მოწამვლა. რატომ არის საზოგადოება ასე მოწყობილი? რატომ დავდივართ ჩვენ სამსახურში და უდამ განვიცდით სტრესს? რატომ არ ვიცით თუ ვინ ვართ ჩვენ სინამდვილეში? პასუხი მარტივია. მატრიცა იკვებება შენი სასიცოცხლო ენერგიებით, შენი შიშებით, შენი კორტიზოლით. როდესაც შენ სტრესში იმყოფები, შენ ახორციელებ იმპულსურ შესყიდვებს. როდესაც შენ კომპანიაზე მუშაობ და შენ მისთვის ბევრი ფული მოგაქვს, შენ ამ ფორმით მხარდაჭერას უკეთებ სისტემას. შენ რომ ბედნიერი და ჯანმრთელი ყოფილიყავი, შენ ამ სისტემას მხარს არ დაუჭერდი. შენ რომ გცნობდა რომ შეგიძლია შენი პირადი რეალობა შექმნა, არც კი გამოკვებავდი ამ სისტემას. ეს სულიერი ბრძოლა, არავინ არ გაჩვენებს იმას, რომ შენ შეგიძლია შექმნა შენი პირადი რეალობა. მატრიცა გავარჯიშებს შენ რომ გარკვეული ფორმებით იქცეოდე და თუ კი შენ იწყებ თავისუფლად ფიქრს და თუ კი შენ დამოუკიდებლად იწყებ აზროვნებას, შენ დაგისვამენ დიაგნოზს. ეს არის რუსები ამას უძახიან აბრევიატურა ეგეთი SDVG. ეს არის მდგომარეობა ყურადღების დეფიციტის და ჰიპერაქტიურობის დარღვევა, რომელიც ზეგავლენას ახდენს კონცენტრაციაზე, მეხსიერებასა და ქცევაზე. ოდესღაც ითვლებოდა, რომ ამ დაავადების მქონე ბავშვები ამ მდგომარეობას ბავშვობის ასაკშივე წყვეტდნენ, მაგრამ ახლა ცნობილია, რომ ბევრს ეს პათოლოგია ცხოვრების ბოლომდე რჩება. მხოლოდ თქვენ თავად წყვეტთ, თუ რაზე ხართ წამსვლელები. პირველი რაც აუცილებლად უნდა გააკეთოთ, მოიპოვოთ საკუთარ თავზე კონტროლი, თქვენი საკუთარი ცხოვრების პატრონად იქცეთ. მხოლოდ ამის შემდგომ იცვლება ყველაფერი. თუ კი ადამიანი ვერ აკონტროლებს ფიქრებს, მაშინ მას განსაზღვრებით არ შეუძლია გააკონტროლოს თავისი ცხოვრება. როდესაც თქვენ შეგიძლიათ რომ საკუთარი ემოციური გამოცდილება აკონტროლოთ, ვიღაცას გაუფუჭდა ბიზნესი, ის აღარასდროს აღარ ცდის თავიდან ცხოვრებაში მსგავსი საქმის დაწყებას, იმიტომ რომ შიშის ქვეშ იქნება და მისი შინაგანი ღრმა შიშები დასახლდებიან მის არაცნობიან ფიქრებში. ამას ჩვენ კარმას ვუწოდებთ. ეს არის ის, რაც ზღუდავს ადამიანს. იმისათვის, რომ გახდეთ საკუთარი თავის პატრონი, საჭიროა, რომ გასცდეთ ამ შეზღუდვებს და მხოლოდ ამის შემდგომ ყველაფერი შესაძლებელი ხდება. ვინ არიან ბიორობოტები და როგორ ამოვიცნოთ ისინი? ესენი არიან ადამიანები, როგორც მოსიარულე ტელევიზორები, ან კიდევ რადიო მიმღებები. მათთან ცოცხალი კონტაქტის დამყარება შეუძლებელია. ისინი უცხო იდეების ტრანსლირებას ახდენენ, ისე რომ თავად ფიქრობენ, რომ ეს მათი აზრებია. როგორ ამოვიცნოთ ბოტი? მოусმინეთ მის დაპროგრამებულ თვალთა ხედვას და დაუსვით ნებისმიერი პროვოკაციული შეკითხვა, მაგრამ არა იმისთვის, რომ მას აწყენინოთ ან შეურაცხყოფა მიაყენოთ, არამედ იმისთვის, რომ პროგრამის მარცხი გამოიწვიოთ. ცოცხალი ადამიანი განსახილველ თემაზე ფიქრს დაიწყებს, თემას სხვადასხვა კუთხიდან შეხედავს, გაიაზრებს, დაფიქრდება. აი, ბიორობოტი კი ისეთ პასუხს არასდროს არ გაგცემს, რაც მათი პროგრამის ჩარჩოების მიღმაა. ბოტი პასუხის მაგივრად დაგისვამს დიაგნოზს, გადმოვა შენს პიროვნებაზე, დაგამცირებს შენი პირადი ხარისხისა და ვიზუალის განხილვით და საუბარს განსახილველი თემიდან სხვა მიმართულებით წაიყვანს. აბა გილოცავთ ახალ წელს, მრავალს დაეწარით, დამდეგს და აბა თქვენი ცით ხალხმა ყველაფერი მექნება ჯიგრულად.